გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობთ. ევროკავშირმა ევროზონის ეკონომიკის სტიმულირებისთვის 120 მილიარდი ევროს მოცულობის დახმარების პაკეტი დაამტკიცა. თანხა ძირითადად ბანკების რეკაპიტალიზაციას მოხმარდება. გადაწყვეტილებას წინ უძღოდა ბრიუსელში ევროპელი მაღალჩინოსნების 13 საათიანი მოლაპარაკება. ფინანსური დახმარება ევროპის სტაბილიზაციის საერთო ფონდიდან გამოიყოფა და სახელმწიფო ბალს არ დაემატება. შეთანხმება ევროზონის საბანკო სისტემაზე ევროკავშირის კონტროლის გაძლიერებას ითვალისწინებს. ფინანსური ინსტიტუტების მუშაობა სპეციალური სამეთვალყურეო ორგანო გააკონტროლებს. Banks can be recapitalized directly. ჩვენ ბანკების პირდაპირ რეკაპიტალიზაციაზე შევთანხმდით. სამისო კი ყველაზე მთავარი პირობა ერთიანი სამეთვალყურეო მექანიზმის შექმნა იქნება. ქვეყნებს, რომლებიც კარგად იქცევიან, შესაძლებლობას ვაძლევთ ისარგებლონ ფინანსური სტაბილურობის ინსტრუმენტებით. ჯულიან ასანჟი არაპირებს ბრიტანეთის პოლიციას ჩაბარდეს ამის შესახებ სკანდალური ვიკილიქსის დამფუძნებელმა BBC-სთან ინტერვიუში განაცხადა. ასანჟი ამ დრომდე ლონდონში ეკვადორის საელჩო საფარებს თავს, სადაც მას პოლიციის განყოფილებაში გამოცხადების უწყება მიუვიდა. უარის შემთხვევაში შესაძლოა მისი დაპატიმრების ორდერი გაიცეს. ჯულიან ასანჟს დიდი ბრიტანეთიდან შვეიცარიაში ექსტრადიცია ემუქრება. ავსტრალიელი ჟურნალისტი პოლიტიკურ თავშესაფარს ეკვადორის ხელისუფლებას თხოვს. ლიმაში სტუდენტების აქცია პოლიციასთან შეტაკებით დასრულდა. აქციის მონაწილეები უმაღლეს სასწავლებლებში ახალ კანონს აპროტესტებენ, რომლითაც მათი განცხადებით სტუდენტების თავისუფლება იზღუდება. ამბოხებულებმა უნივერსიტეტის ადმინისტრაციის შენობაში შეჭრაც სცადეს, წინა დღითკი სტუდენტები დეკანის ოფისში შეცვლიდნენ. სამართალდამცავებმა 5 აქტივისტი დააპატიმრეს, შეტაკების შედეგად 2 პოლიციელი დაშავდა. დიდი ბრიტანეთის ჩრდილოეთ ნაწილში მეორე კვირაა წყალდიდობა გრძელდება სტიქიას, ერთი ადამიანი ემსხვერპლა, დატბორილია საცხოვრებელი სახლები და გზები. ბელფასტში ელექტროენერგიის გარეშე ათასობით ოჯახი დარჩა. წყალდიდობა ორკვირიანმა გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია. სტიქიის გამო ხელები შეჩერებულია სარკინიგზო და საავტომობილო მიმოსვლა. ჩინური კოსმოსური ხომალდი ორბიტაზე 13 დღიანი მისიის შემდეგ დედამიწაზე წარმატებით დაბრუნდა. ხომალდის დაბრუნება ნაციონალური ტელეარხის პირდაპირ ეთერში გადაიცემოდა. ეკიპაჟის წევრებს შორის იყო პირველი ჩინელი კოსმონავტი ქალი. 2003 წლიდან ეს ჩინეთის უკვე მეოთხე წარმატებული მისიაა კოსმოსში, რომელსაც დიდი მნიშვნელობა აქვს 2020 წლისთვის კოსმოსური სადგურის შექმნის პროგრამის განხორციელებისთვის.